ჭიათურაში მოქმედ სამთო მომპოვებულ კომპანიებში არსებულ მდგომარეობასა და იმავე კომპანიებში დასაქმებულთა საკითხებთან დაკავშირებით სოციალური პარტნიორობის სამხრივი კომისიის გადაწყვეტილებით შექმნილი სამუშაო ჯგუფის შეხვედრა გაიმართა. ჯგუფის შექმნის მიზანია იმ კრიზისული ვითარებიდან გამოსავლის გამონახვა, რომელიც შეიქმნა ჭიათურა მენეჯმენტ კომპანიის მიერ ჭიათურის მაღაროებში სამთო მოპოვებითი სამუშაოების შეწყვეტის თაობაზე მიღებული გადაწყვეტილებით. შეხვედრას სამინისტროს შრომის ინსპექციის, პროფკავშირების და დამსაქმებელთა ასოციაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე ჭიათურა მენეჯმენტ კომპანიის წარმომადგენლები მიიწვიეს. საუბარი შეეხო გადაწყვეტილებას გადასინჯვისა და დასაქმებულებისთვის მნიშვნელოვან სხვა საკითხებს, ასევე მოლაპარაკებებისთვის მზადყოფნის შეფასებას. შესაძლებელია პირველივე ეტაპზე მოხდეს იანვრისთვის 60%-ის ხელფასის ანაზღაურება და ამასთანავე სამუშაო ჯგუფში განიხილება ყველა ის თანმდევი საკითხი, რომელიც როგორც კოლექტიური ხელშეკრულებით, ასევე დასაქმებულთა შრომითი პირობების გაუმჯობესებას შეეხება. სამუშაო ჯგუფი გააგრძელებს მუშაობას, რომელიც შეეხება ბუნებრივია კომპანიის ფუნდამენტურ გადაწყვეტილებას, რომ გადასინჯოს პოზიცია მაღაროების სამუშაოების შეჩერებასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ გარკვეული დადებით დინამიკა ამ მიმართულებით იქნება. კომპანიამ მზადყოფნას აცხადას გადადგეს შეხვედრი ნაბიჯები და პირველ რიგში მიიღოს პროფკავშირების შეთავაზება ხელფასების დარიგებასთან დაკავშირებით, აგრეთვე სრული კარტ-ბლანში მისცეს ადგილობრივ და მოწვეულ სპეციალისტებს, შეიმუშავონ ოპტიმალური ვერსია მაღაროების სამუშაოებაზე და სპეციალისტების ჯგუფის დასაბუთებული დასკვნიდან გამომდინარე მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება მაღაროების ფუნქციონირებაზე. მთავარი გამოწვევა დღეს რაც გახლავთ თითოეული ჭიათურელი მაღაროელის ოჯახის წინაშე, ეს გახლავთ საარსებო სახსრები და საშუალება, რომელიც კოლექტიური ხელშეკრულებით 60%-ის ასე ვთქვათ, მოცდენის შედეგად ანაზღაურება მათ ეკუთვნოდათ და ისინი ვერ იღებდნენ. ეს ინიციატივა იქნა მხარდაჭერილი, უდანაკარგოდ რომ მიიღონ და ბანკის ვალებმა არ წაიღოს ეს 60%, ამ საკითხებთან დაკავშირებით ბოლო, ესე ვთქვათ, დეტალები ზუსტდება ბანკთან და ეს იქნება გარანტირებული.